საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო და კომპიუტერული აკადემია Skill Up წარმოგიდგენთ სასწავლო კურსს ინფორმაციულ ტექნოლოგიებში ტრენერებისთვის. აღნიშნული კურსი საქართველოს მთავრობის მიერაა ფინანსირებული და შესაბამისად 100% უფასოა მონაწილეთათვის. კურსის განმავლობაში თქვენ გაეცნობით წამყვანი ევროპული და ამერიკული IT კომპანიების მეთოდოლოგიებს, მიიღებთ პროფესიულ უნარჩვევებს არჩეული მიმართულებით, ტრენინგის პრაქტიკას რეალურ დროში და დამატებით პერსონალურ ღონარებს, რომლებიც დაგეხმარებათ შემდგომში დასაქმებაში თუ კერძო პრაქტიკის წარმოებაში. აღნიშნულ კურსს აქვს 8 მიმართულება: PHP, Python, Java, Android, iOS development, UX design-ი, პროექტის მენეჯმენტი და ვებ პროგრამირება. თქვენ შეიძენთ ახალ პროფესიას, რომელიც სარგებლობს მაღალი მოთხოვნით საქართველოში და ზოგადად მსოფლიოში. თქვენ გახდებით ტრეინერი ინფორმაციულ ტექნოლოგიებში და გექნებათ საშუალება ასწავლოთ და ამით მიიღოთ მონაწილეობა საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში. კურსის დამთავრების შემდგომ თქვენ მივიღებთ Skill-Up-ის კომპიუტერული აკადემიის ოფიციალურ სერტიფიკატს, რომელიც საქართველოს მთავრობის მიერ იქნება დამოწმებული. საქართველოს მთავრობა აქტიურად ხელს უწყობს საქართველოში ინოვაციების და ტექნოლოგიების განვითარებას. ჩვენი ამოცანა არის 2020 წლისათვის მოვამზადოთ მაღალტექნოლოგიური სპეციალისტები და მათი რაოდენობა გაიზარდოს 40,000-მდე. კომპანია Skill-Up-თან გვაკავშირებს უკვე ორწლიანი თანამშრომლობა. ეს არის საკმაოდ წარმატებული პროექტი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში, ასე ვთქვათ, ეს პროცესი დაეხმარება ახალი სპეციალისტების, ახალი ტრენერების გაჩენას საქართველოში. ჩვენი სტუდენტები მუშაობენ ტრენერებად ქართულ-ამერიკულ სკოლაში, თავისუფალ უნივერსიტეტში, ლემონდოში. სხვებმა დაიწყეს მუშაობა ჯეოლაბში, მოილითიში, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ფინკაში, TBC ბანკში და სხვა კომპანიებში. ამჟამად მათი შემოსავალი შეადგენს 1000 ლარზე მეტს ყოველთვიურად. აუცილებლად გავუწევდი რეკომენდაციას და ვფიქრობ, რომ ძალიან საჭიროც არის. ბაზარზე მოთხოვნა არის, საქართველო ამას იმსახურებს, რომ ყავდეს მეტად განვითარებული და განათლებული IT. როგორც ძალიან დიდი ბიძი, რომ სადაც ძალიან დიდი ინფორმაცია ავიღე, იმაზე ბევრად მეტი ვიდრე ვეროდი. კურსის დამთავრებისთანავე ორ კვირაში დავიწყე მუშაობა. ყველანი რაღაც დამატებით ცოდნას შეიძენენ და უფრო წინ წავლენ. კურსი იწყება 2016 წლის იანვარში და გაგრძელდება სამ თვე ნახევარი. თუ დაინტერესდით და გნებავთ მიიღოთ კურსის გავლის შესაძლებლობა, გთხოვთ შეავსოთ ამ გვერდზე წარმოდგენილი ფორმა. თქვენ მიიღებთ მოწვევას პრეზენტაციაზე, სადაც მოგაწვდიან სრულ ინფორმაციას აღნიშნულ კურსზე და გასცემენ პასუხს თქვენს ყველა კითხვაზე. Skill Up აღმოსავლეთ ევროპის ლიდერი IT განათლებაში საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსთან ერთად.